მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. ხომ არ არის სიახლე ექიმის ვიზიტთან დაკავშირებით? ამის პირადი ექიმი ვერ ახერხებს ამ დრომდე სააკაშვილთან. ამ დრომდე ვერ ახერხებს და ჩვენ კომუნიკაციაში ვართ პენტენციურ სამსახურთან და იმედი მაქვს, როგორც აქამდე მოგვეცა შესაძლებლობა, როგორც აქამდე მოგვეცა შესაძლებლობა, რომ ნიკა ყიფშიძე შეხვედროდა მიშას და შემდეგ მოეხდა ინფორმირება, როგორც საზოგადოების ასე მიშისთვის გაიწია კონსულტაცია, ამის შესაძლებლობა კვლავ მიეცემა. ანუ პროტოკოლი არის პასუხი ამ ყველაფერზე, თუ არ ვცდები, 5 დღიან ვადაზეა საუბარი, როცა მოთხოვნის დაკმაყოფილების საშუალება აქვს ინტენსიურ დაწესებულებას. რეალურად არის ესეთი ვითარება. წინა შემთხვევაში მოთხოვნიდან უკვე მეორე დღეს იყო დაკმაყოფილებული, 5 დღიანი ვადა არის პაემნესთან დაკავშირებით, ექიმთან დაკავშირებით კი შეუძლია თქვა 5 დღე გაწელონ ვადა, მაგრამ როდესაც მოშიმშილეზია საუბარი, ასეთ შემთხვევაში, როგორც წინა ჯერზე მიიღეს გადაწყვეტილება, ამჯერადაც უნდა შეუშვან, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება იყოს ეს პოლიტიკური საკითხის, არ შეიძლება ესეთი არახმანური გადაწყვეტილების მიღება. Ну, а стандартული ვითარება, აი სატელეფონო კომუნიკაციის შეზღუდვაზე დღეს კიდევ ერთხელ მოვიდა უარი, როგორ ფიქრობთ, რა არის რეალური მიზეზი? რეალური მიზეზი არის, რომ არ უნდათ მიშამ მიმართოს საზოგადოებას, მიშამ მიმართოს ჟურნალისტებთან პირდაპირ ჩართვები ქონდეს ხო ტელეფონის მეშვეობით. მათი მიზანია, რომ მეორე ტურამდე მიშა იყოს მაქსიმალურად იზოლირებული და ამასვე ემსახურება ის, რომ მიშას არ ეძლევა შესაძლებლობა სასამართლო პროცესებზე გამოვიდეს და სასამართლო პროცესებს რომ არ ნიშნავენ. სასამართლო პროცესების მიმართულებით როგორც ხვდები, პროგრესი არ არის? თქვენ თავად თუ გაქვთ გარკვეული ბერკეტი ან გასაჩივრების ან ამ მიმართულებით ადვოკატებს რისი გაკეთება შეუძლიათ? არგუმენტები როგორც ხვდები, უცვლელია პროცესის მიმართვის დაჩქარებაზე. დღესაც მოვითხოვეთ პროცესის ჩანიშვნა და ამ დრომდე სასამართლო დუმს ერთ-ერთ საქმეზე, საერთოდ ბიჭაკების საქმეზე პასუხსაც კი არ უწევს, როდის ჩატარდება სხდომა. ანუ მეორე საქმეზე ხო გვითხოს, რომ 10 ნოემბრამდე არ ჩავატარდება. ერთ საქმეზე საერთოდ სხდომის თარიღსაც კი არ საზღვრავენ. გათავისუფლების მექანიზმებზე ბევრჯერ ვსაუბრობთ, აი ამ შემთხვევაში თუ შეგიძლიათ ზოგადად მაინც მითხრათ, რა ინსტრუმენტებზე, რა მექანიზმებზე? მთავარი შესაძლებლობა არის შეწყალება. რეალურად რამდენად უკვე არსებობს განაჩენები, მთავარი მექანიზმი არის შეწყალების გამოყენება, ასევე შესაძლებელი არის დროებით ღონისძიების გამოყენება, თუნდაც სასჯელის მოხდის გადავადების ფორმით. თუმცა ყველას ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს, როგორც მიშას დაჭერა იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, მის გაშვებაც იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება და ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება მოუწევთ იმ შემთხვევაში, თუ საზოგადოება იქნება მაქსიმალურად აქტიური. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ბექა ბასილაია იყო ჩვენი სტუმარი, მიხელ სააკაშვილის ადვოკატი.